საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. მაგალის მიერ დაქირავებული გამოკითხვინგ კომპანია აქვეყნებს კვლევებს და ამბობს. მოკლედ, გაღმელი ტიტულების 75% იძახის, რომ თავრობა ეფექტურად მუშაობს. გამოღმელი შიშვლების 80% კიდევ ამბობს, საქართველოში ბიზნესის დაწყება მართლაც ადვილიაო. მოკლედ, ევროპაში ხალხს ეკითხებიან, დაუპატეჟოთ თუ არა ქართველები ნატოშია. ხო დაყველა იძახის, არა, არა, ჯერ ადრეაო. მარტო 80 ლისაბონელი გოგო გამოდის და იძახის, კი, კი, ჩამოვიდნენ, ძალიან მოგვენატრენო. საღამო, შედობესა თქვენს ტელეკუთებშია ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის წამყვანზე უკეთესი ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. ოპოზიციის მკვდარი და ცოცხლის გინება როდეს მე მოგისმენიათ? აი ახლა მოგასმენინებთ. ერთხელ რაღაც უნდა შეიცვალოს, ან ხელისუფლება, ან მისი შემცვლელები, ან რევოლუციის დაანონსება უნდა მოგბეზრდეს ადამიანს, ან ამ ანონსების გამკუნება, ან ღრუბლებში ფრენდ უნდა დაიღალო კაცი, ან ბოლოს და ბოლოს ღრუბლებში შარიანობით. თუ ამდენი წელია ვერაფერს ცვლი და არ შენიცვლები, გაწმილება ჯერ ჩვევაში, შემდეგ ხასიათში გადაგიო. სააკაშვილო, შენი დღეები დათვლილია საქართველოში, ამას მე გმირდები. სააკაშვილის მერე რა იქნება? მიდის ამ დღეებში, ამაზე ორი აზრი არ არის და ეს გარდაუვალი არის. განაჩენი უკვე გამოტანილია. ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს. მიშა, დაწექი არ გაგარტყან. აუ, ძველი კადრები ყოფილა, ხო? აბა გადავაყენებთ 6-ის ნახევარზეო. აი, ხალხო, მიშა აღარ არის პრეზიდენტი, ოღონდ არავის ისე არ უთხრათ ახლა. უბრალო ტელევიზიები არ ამობენ, ჯორჯ ბუში ყოფილა აბა და ეშინიათ რომ გაიგოს ესე, დარც არ გადაყვესო, არ გადაყვესო, ხო? თორე პირსისხლიანი ტირანი სახელად მიშა გადააყენეს. ნაციონალური მოძრაობა გამოგონილია, რეალურად კი ქვეყანას სხვები მართავენ. და ახლა საქართველოს პრეზიდენტები არიან: ლევან გაჩაჩილაძე, ნინო ბურჯანაძე, ირაკლი ოქრუაშვილი, კობა დავითაშვილი, გოგა ხაინდრავა, დავით გამყრელიძე, კახა კუკავა, ზვია ძიძიგური, კაკო გამსახურდია. ხო. და რა თქმა უნდა ესა, გიამაისაშვილი. ხო. სამწუხაროდ ვერ მოიძებნა პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა, ამიტომ საქართველოს პრეზიდენტები აცხადებენ კასტინგს და იწვევენ 18-დან 45 წლამდე მოქალაქეებს შესაბამის თანამდებობაზე დასასაქმებლად. ისე მართლა ასე რო იყოს, ა? დღის ნიუსები. როგორი ნიუსები გვექნებოდა? როგორი და დაახლოებით აი ასეთი. ლევან გაჩაჩილაძემ ეუთოს სამიძე სასტიკად ზემოთ ჩეხეთის პრეზიდენტი. ხოლო ჟურნალისტების კითხვაზე თუ რა გახდა კონფლიქტის მიზეზი, ლევანმა განაცხადა: რამდენჯერ უნდა უთხრა, რომ მაგისგან შეჩემა არ გამდისო. დღესვე ზვია ძიძიგურმა დრუჟბით მეხუთედ გადაჭრა სამტრედიის სარკინიგზო ხაზი. რუსეთის იზოლაციაში მოქცევის მიზნით თავისთავად ცხადია. თავისი უზარმაზარი შედეგი მოიკიდა ზურგზე და წავიდა სახლში. კოკა გუნცაძეს მოსწავლე ახალგაზრდობასთან შეხვედრისას უეცრად ჯიბიდან იარაღი გაუვარდა და შემთხვევით ქიმიის ფაკულტეტის დეკანი დააჭრა. დღეისათვის სულ ეს იყო, კარგად გძანდებოდა. მაგრამ აი რუსთავი ორს მაინც რატომ უხარია ასეთი ოპოზიცია რომ ყავს, უფრო სწორად ხელისუფლება, მაინც ვერ გამიგია. აი რა არის ახლა აი ამ კადრებში სასიხარულო და საზეიმო? თენგიზ, რატომ გიხარია ცუდი ოპოზიცია რომ ყავს და ნიშნის მოგებით, რატომ საუბრობ? ა ისა ბიჭებო, ჭორის დონეზე გავიგე რომ რუსთავი ორი თავრობაზე მუშაობსო და მაინც ფრთხილად იყავით ახლა, ასე მაჟორულ ნოტაზე მაინც ნუ ეუბნებით ახლა. გაბოროტებულ ხალხს საზიზღარი ოპოზიცია ყავთ და თქვენი საშველი არ საიდან არ არისო, თორემ დაიჯერებენ იმ სიცრუეს რომ რუსთავი ორი სამთავრობო ტელევიზია. კი? რა ლამაზია და რა მშვენიერია ჩვენი ბიზნესის დაწყების სიმარტივით განთქმული ქვეყანა. მართალია ბევრს უჭირს ამ ტურფა ქვეყანაში ბიზნესის დაწყება, მაგრამ არა ჩვენი დედაქალაქის სტანადმერ გიგი უგულავას. აგერ გიგის სრულად შემთხვევით თავისი ქურთუკის ჯიბეში რამოდენიმე ათეული მილიონი აღმოუჩენია და უთქვამს: უნდა მოსოთ ხომ არ დავხარჯავ, აუდგები, ქართულ სამშენებლო ბიზნეს ჯადოს მოხსნი, მადლს ვიზამ, ქვაზე დავდებ და რა იცი, 2013 წლის არჩევნებისას რომ გამოივლი ეგრება, ესე იგი წინ დამხდესო. ვალდებულებამ, რომელიც მუნიციპალიტეტმა საკუთარ თავზე აიღო, სამშენებლო სექტორში გადატრიალება უნდა მოახდინოს. ახალი პროექტის მიხედვით მედია ყველა მსურველს პირობას აძლევს, რომ მინაჩვენებლობის დასრულების შემთხვევაში მისი მყიდველი გახდება. მუნიციპალიტეტი 1 კვადრატულ მეტრში $400 გადაიხდის. არა, სასწაული პირდაპირ. ჩვენ სამშენებლოში კამრების შემოჭერის პოლიტიკაა.
ჩინოვნიკებმა ხელფასი სახელმწიფო სამსახურებმა დაფინანსება შეიმძილეს, მაგრამ გიგის მაინც დაუგროვები ამოდენა ფული. საიდან ნეტავ? ეთყობა მერის არჩევნებისას ბენზინ გასამართსადგურზე ჩამსხმელად რომ მუშაობდა, იქ აძლევდნენ, ესე იგი, ჩაის, ჩაევოის 20 ლიტრზე 10 თეთრს, ხო? ან იმავე არჩევნების დროს ხუჩაში ისა კურტნიც მუშად რომ მუშაობდა, ეთყობა იქ დააგროვეს აურაცხელი ქონება. მაგრამ არა, ასე ვერ დააგროვებდა. უეჭველი რაღაცა სხვა არის ეთყობა. უფრო ძვირფასი გაყიდა რაღაცა მაგან, კი? ხო, უფრო მგონია რომ ჩემმა ტანადმა ჩემი მაღალი სერთგულება გაყიდა. დიახ, უეჭველი ოკეანის გაღმა ვიღაც შავკანიანებს უთხრა, ისა აღარც მე მევასება ეგ მაღალი, დამეხმარეთ ჩემი საარჩევნო კამპანიის წარმოებაში და ფიცავ 2013 წელს მაგ მაღალ სპირტს მინდა დავამარცხებ არჩევნებში. ყოჩა, ჩემო გიგი, ისევ შენ თუ მოიფიქრებდი მაგას, ხო? დაწყვილებული ვარ ზის ახლა ვანო მერაბიშვილი და შენზე იბოღმება. ფიქრობს ალბათ რატომ მე ვერ მოიფიქრე ეგეთი რამეო. გიგის ოკეანის გაღმური, ესე იგი, ბიზნესი ჭირსაწაუღია, მაგრამ ამ ჩვენ სამშენებლო ბიზნესს დაუბრუნდეთ. ერთი უფრო კარგად გავიგოთ, რა სასარგებლო სიტყვებს ეუბნება გიგი ქართულ მშენებლებს თავისი ახალი ინიციატივის შესახებ. რადგანაც მშენებლობა ის ლოკომოტივია, რომელიც ეკონომიკის რამდენიმე დარგს ძრავს ადგილიდან. ესაა კარიერები, გაჯის, ხის, პლასტიკატის სამქროვები, ორგტექნიკის სამაღაზიო ქსელები თუ სხვა მრავალი. გამოირიცხება ყოველგვარი გარიგება, ვინაიდან გასარიგებელი უბრალოდ არაფერია. დიახაც, რაღაა ახლა გასარიგებელი? განა რა არ ვიცით რომ ჩვენი მთავრობის ყველა ინიციატივა შესანიშნავი, გონება მახვილური და ბრწყინვალე უნდა იყოს. აბა ახლა რომელ ბიზნესმენს აქვს ორი თავი და ვინ იტყვის ახლა? მოიცა მგონი, ცუდ გარიგებას მთავაზობენო. მახსოვს ბოლოს ერთი ისა ეგეთი ბიზნესმენი იყო ვალერი გელაშვილი. იმან თქვა, ჩემი სახლიდან მაძევებენ, აქ მაღალის რეზიდენცია უნდა გამართონ, თან მეუბნებიან, ხო კარგი წინადადებით მოგმართე და განა გასარიგებელი არის სამეო. ხო და რომ დაეჭდა ეს ბიზნესმენი, ესე იგი მგონი ვერ არის კარგი გარიგებაო, ესე იგი სასწრაფოდ მიუცვიდნენ ამ ბიზნესმენს სავარაუდოდ მთავრობის მიერ დაქირავებული კუნთმაგარი ფინანსისტები და ეკონომისტები და მთელი 1 საათის განმავლობაში არწმუნებდნენ რომ ფრიად კარგ გარიგებას სთავაზობდნენ. მახსოვს ზოგი ფინანსისტი თვალსაჩინოების მიზნით ხელკეთს იშველიებდა, ზოგი პრიმიტივისტი ეკონომისტი კი უბრალოდ ციკლს. განვაგრძოთ ბიზნესისა და თბილისის მერის ურთიერთობის სიამტკივნობით ახსავსე ურთიერთობების შესახებ საუბარი. შაბათს ერთი ბიზნესმენი გამოჩენილა და ბიზნესში საკუთარი წარუმატებლობები აი ასე აუხსნია. დასაკარგი რომ აღარაფერი აქვს ბიზნესმენმა ნოდერ მოსულიშვილმა მას შემდეგ გადაწყვიტა რაც მისი ბიზნესი გაკოტრების პირას მივიდა. რუსთაველის 37 ნომერში მდებარე ხინკალ ცენტრის მეპატრონი აცხადებს რომ მის ბიზნეს პრობლემები მას შემდეგ შეექმნა რაც ყაზახურმა კომპანია სიოქროებ ჯგუფმა 2008 წლის აგვისტოში ოფილი რესპუბლიკის მოედანზე ეგრეთ წოდებული ანდროპოვის ყურების ნგრევა დაიწყო. მას შემდეგ მის რესტორანს მხოლოდ ერთი შესასვლელი დარჩა. აჰა, ამოუქოლეს ამ პატიოსანი კაცის რესტორანს თურმე რამოდენიმე შესასვლელი. აი რა ვქნათ ახლა, როგორ გავუშველოთ? ისევ ჩემი მერი უნდა შეეჭიდოს ამ პრობლემას. დიახ, უნდა წავიდეს ახლა გიგი 200 ხინკალი შეუკეთოს და ხინკალში მინიმუმ 50 თეთრი გადაიხადოს. მუსიკოსებიც რომ არ ჩავარდნენ განსაცდელში, თვითონ სიმღერაზე მინიმუმ 50 ლარი უნდა ჩაუკუჭოს ჯიბეში, მაგრამ გიგი ქართული ბიზნესის გადასარჩენად მაგას ხომ ყოველდღისედაც ამას აუკეაკეთებს. ოღონდ ჯერ სხვა გაჭირვებული რესტორნებიდან დაიწყო. ხო, სხვა რესტორნებიდან, აი იმ რესტორნებიდან, რომლებსაც შესაძლებელი ნაგავი არ უყრიათ, რომლებიც არჩევნებისას ფულს უგზავნიან ნაციონალებს და ხინკლებსაც. და რომლებსაც გიგის გარდა სხვა ჩინოვნიკებიც ეხმარებიან ეკონომიკური კრიზისის დაძლევაში. სუყე, ესე იგი ხინკლების ჭამ. ამ ბეტყულ ბიზნესმენს კი სხვა გზა აღარ დაჩენია, ესე ამ ღარიბი ტელევიზიის ჟურნალისტს უნდა, ესე იგი, ჩამოუდგეს და აი ასე დაიჩილოს. ბიზნესმენს პრობლემები შემოსავლების სამსახურთან შეექმნა. მისი თქმით 2010 წლის 19 მარტს საგადასახადოს თანამშრომლებმა რესტორანში ეგრეთ წოდებული ქრონომეტრაჟი ჩაატარეს. კვლევის ჩატარებას და მოგების მაჩვენებლის დადგენას საგადასახადო კოდექსის 153 პრიმამ უხლი ითვალისწინებს. მოკვლევის დასრულების შემდეგ ბიზნესმენს 38000 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს და ქონება დაუყადაგეს. მიზეზად კი დამალული მოგება დაუსახელეს. ო მართლაც მძიმე საქმეა. ნაკლას მართლაც ახ ამგაც. განამისი ბრალია რომ ქართულება მოდელირებული ქრონიკის ყურებისას მადა დავკარგეთ და ისე დღეში ჩავარდით რომ დანაპირს არ გიხსნით. გარემოება და ხალხის გაწყობა ხომ აუცილებლად გასათვალისწინებელია. ეს იმას გავს, აი საავადმყოფოებს და გულით ავადმყოფთა რეაბილიტაციის ცენტრებს რომ დაავალო ახლა. რამხელა მოგებაც მოდელირებული ქრონიკის გასვლის დღეს კონდეთ, იგივე მოგება უნდა კონდეთ ყოველდღეო, მაგრამ აბა რა გასვიზავთ ახლა?
ისე უნდა ადგნენ ჩვენი ბიზნესმენები და ისე იგი ჩვენ მაღალს მიბაძონ. დიახ, შეხედეთ აბა ხალხო, ჩვენს მაღალს როგორი გარემო აქვს შექმნილი ჩვენს ნაციონალურ ტელევიზიებში. ყოველგვარი გარემო პირობებისგან დამოუკიდებლად ჩვენი ტელევიზიები ყოველდღე მაინც დემოკრატიის მაღალ დონეს აფიქსირებენ. ჯონ ბასი თუ ესე იგი უწყეულის არადემოკრატიულობის გამო რუსთავი ორი გვეუბნება თქვენ არ იღელოთ ხალხო მაგ დროს ბასის ძუძუები გლოცავენ ხო აი Human Rights Watch თუ გვაკრიტიკებს პატიმრების მიმართ არაადამიანური მოპრობის გამო იმედი იძახის ჰაი ჰაი მაგათ რუსი პატიმრების მეტყრულობაზე არაფერი უთქვათ და სმენიათ თორე იმად მეტყველებენ ასე ხო ე ყველაფერი როგორ ჩემი მაღალი საკეთებელი უნდა იყოს ამ ქვეყანაში კაცო ახლა ბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. ჩემი ქალაქის სტანადი მერი აგრძელებს სმაჭამას, ქეიფს და დროისტარებას მხოლოდ და მხოლოდ ქართული სარესტორნო ბიზნესის გადასარჩენად. გიგი, სამი გადაარჩინე, შეგერგება, პრეზიდენტი გახდები. სამზე მეც გადაარჩე, იქვე ეშმაკად გადაიქცევი. ქართული ოპოზიცია ხერხემლიან ძუძუმწოვართა თვალსაჩინო წარმომადგენელია. იგი ენდემური ცხოველია და ძირითადად საქართველოს ტერიტორიაზე ბინადრობს. თანაც ზორბა და იკვებება გრანდებით. ქართული ოპოზიცია მართლა არსებობს, მაგრამ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ადამიანებისგან შორს იჭერს თავს, რაც მას უხილავს ხდის. ქართული ოპოზიცია ის არც კადა და არც ირემი. სოფლიოში ყველაზე მზარდი ეკონომიკის ქვეყანა არც თუ ისე სახარბელო მდგომარეობაში იმყოფება. მიუხედავად დიდი ეკონომიკური ზრდისა, ჩინეთი მაინც განიცდის გარკვეულ სტაგნაციას. ჩინეთში ინფლაციამ რეკორდულ მაჩვენებლებს მიაღწია. ქვეყნის სტატისტიკის ეროვნული ბიუროს მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით მარტში გასულ წელთან შედარებით ფასები საკვე პროდუქტებზე თითქმის 12%-ით გაიზარდა. აბსურდს არ მეგონა რომ ასე ძლიერ და მართაც რომ ეკონომიკის მდგრად განმავითარებელ ქვეყანას ასეთი მძიმე დღეები დაუდგებოდა. ეჭვი მაქვს რომ ჩინელებმა არისოდენ ის ძირითადი საფუძვლები, რაზეც ქვეყნის ეკონომიკა უნდა იდგას. ამას წინათ რომ გამოაქვეყნეს მონაცემები და გაიძახოდნენ მილიონზე მეტი მილიონერი ყავსო და თანამაყობდნენ, სწორედ მაგის ბრალია რომ ახლა ქვეყანაში ინფლაცია. ჩვენ იმიტომ არ გვაქვს ინფლაცია, რომ მრავალრიცხოვანი მილიონერების რაოდენობა საგრძნობლად შევამცირდა და მხოლოდ 1-2 მილიონერი დავიტოვე. ისიც ახლა ფორმალურად უხერხულია, საერთოდ რო არ ყავდეს ესე ქვეყანას მილიონერი საშინელება. ხო შევამცირდა. ვინც საკუთარი ინებით არ დაგვემორჩილა, ძალით დავიმორჩილეთ და ესე ვინც ნებით დაგვემორჩილა, სიღატაკის ზღვარს ქვემოთ მყოფ მოსახლეობის კატეგორიაში შევიყვანენ და იქიდან ეხმარებიან ქართულ ეკონომიკას განვითარებაში. აი ესეთი კმედებებით უნდა მიხემძღვანელონ ჩინელებას და ამ შემთხვევაში მდგრად წინსვლა შეინარჩუნებ. თუმცა, მოდით ერთად ვნახოთ რა ხდება ამ ხრივ ჩინეთში. ჩინეთში ინფლაციამ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. მარტში შარშანდელთა შედარებით საკვები პროდუქტი თითქმის 12%-ით გაზვირდა. მძიმე მრეწველობის სფეროში კი პროდუქცია 2.7%-ით გაიზარდა, რაც უკანასკნელი 10 წლის რეკორდია. სამომხმარებლო ფასებმა საერთო ჯამში მარტში 5.4%-ით მოიმატა. ეს მაჩვენებელი თებერვალში 5%-ზე ნაკლები იყო. აუ, აუ, აუ. საკვებზე ფასები გაძვირებია ჩინელებს. ო, აი თურმე რატო გაუკეთებია ჩვენს არაკონტროლირებად მედია სექსიუჟი. ო, ნამდვილად ეს იდეა დევს ამ სიუჟეტში. ამ ხელა ჩინეთი განიცდის ეკონომიკურ სტაგნაციას. ფასების ზრდას და ჩვენ თორემ იყოს ინფლაცია და საკვებზე ფასების მატება, ხა რასალაპარაკოაო? რასალაპარაკოაო? ხო. და დიდითი ქართველი რომ ნახავდა ჩვენზე უარეს დღეში ჩავარდნენ ჩინელებს, რომლებსაც საკვებიც გაძვირებიათ დამშვიდდებოდა და გულსაც მოიოხებ. მაგრამ ეს სიუჟეტი უფრო შთამბეჭდავი და ეფექტური მაშინ იქნებოდა თუ ტელეკომპანია იმედი ისე სხვათაშორის დაამატებდა იმასაც რომ ჩინეთში სიღატაკის ზვარს ქვემოთ მყოფთა რიცხვი რამდენიმე ასეული მილიონი ადამიანი. მაშინ როცა სოციალურად დაუცველი ხალხის რაოდენობა საქართველოში გამოწელე 1 მილიონი შეიძლება იყოს. აი ასეთი ინფორმაციის მოსმენისას თითოეული ქართველი დაიჯერებდა რომ ჩვენ საწუწუნო არაფერი გვაქვს. არა და ისე მართა სასიხარულოდ გვაქვს მე მგონი საქმე და ვერ ხვდებით, ხო? ხომ გახსოვთ ჩემმა მაღალმა რომ თქვა ჩინელებმა ჭამა დაიწყეს და რა გვეშველებაო? ხო. არ ამგონია რომ ასეთი გაძვირებული პროდუქტების ჭამა გააგრძელონ ჩინელებმა და ჩვენი საშველი სწორედ მაგაშია. ხო. იმას ის ჭამაზე ჩინელები უსახსრობისა და გაჭირების გამო უარს იტყვიან, ჩვენ შევექცევით და ვერც ფასების გაძვირებას ვიგრძნობთ და ვეღაც ინფლაციას. ვაი ჩვენს პატრონს უბედურს, თუ სადმე ყავს, რა თქმა უნდა. ძვირფასო ტელემომზირლებო, ძალიან მალე საქართველოში ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის მხოლოდ კუთხეები აღარ გვექნება.
ახლა უკვე თვით კუთხე მიძღვილი საზოგადოებაც დაიძრა ჩვენსკენ. საქართველოში ნატოს გენერალური მდივანი და ნატოს წევრის სახელმწიფოების 28 ელჩი ჩამოვა. ნოემბერში საქართველოს დედაქალაქში ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს ხდომა გამართება. შეხვედრის მთავარი თემა ნატო საქართველოს ურთიერთობა და რეფორმები, რომელსაც საქართველო ატარებს ალიანსთან დაახლოების კუთხით. გადაწყვეტილება ნატო საქართველოს კომისიის ხდომაზე მიიღეს. ერთობ შეწუხებულები ვართ შაშა ჩემო. მეტის მეტად შეწუხებული და ამიტომ მოგაშული. სულ უბრალო საქმეა შენთვის, ერთი კაცი უნდა შემიშინო. ერთი ოხერი ყოვლად გაფუჭებული მეზობელი გამიჩნდა და ის უნდა შემიშინ. ხო და იმას გთხოვ, მიკადრო შენი ღარიბინათ ესა. მეწვიო ჩემს ღარიბ ოჯახში, ერთი დღე გაატარო ჩემს ქოხში. შენთვის ეს არაფერი იქნება, ჩემთვის კი დიდად ეღირება, დიდად დაფასდება. კუთხე მეზობელი გეიგებს, რომ სულ უპატრონო არ ყოფილვართ, რომ ჩვენ სკოლია შემწედა მფარველი. მოხვალ ისე ამოვნებ, დროს გაატარებ და წამობრძანდები. მე კი ამით ძალიან შემეწე. მიხვდით ალბათ, რატომაც ვკითხულობდი ამ არაჩვეულებრივ ნაწარმოებს და ახსნა განმარტებაც აღარ დამჭირდებ. უბრალოდ ახლა დიდ სამზადისს უნდა შეუდგეთ და ჩვენს ნატოელ სტუმრებთან თავი არ უნდა შევირცხვინოთ. პურმარილს თქვენ მიხედეთ ხალხო, ღვინოს მთავრობა წაართმევს მეღვინეებს და დანარჩენს ჩემს თავზე ვიღებ. კერძოდ კი აი იმას რა, ჩვენს უახლოეს წარსულს თუ გავიხსენებთ, ქართველები ნატოსთან ძალიან დიდ ვალში ვართ და 80 თუ არა, ერთი 50 ბოზი მაინც ხომ უნდა დავახვედროთ ეხა სტუმრებს, თორემ ჩვენმა ბიჭებმა აბა ეხა თვალი როგორ უნდა გაუსწორონ ლისაბონელ ესე იგი სტუმრებს ხა. მოგვეჭრება თავი საერთოდ ეგა. აბა წავედი ეხა მე და დავიწყებ უკვე კასტინგების ჩატარება საერთაშორისო ხარისხის ბოზის ვაკანსიაზე, ხო? თქვენ კი მანამდე პოლიტიკოსთან საინტერესო და სასაცილო ფრაზებით გაერთეთ. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები აფების ეთერში. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილზე გავიდა ჩემი ქალაქის მერი, რომელსაც ზირფასო ბიზნესმენებო ახალდე ვერც კი წარმოიდგენი თურმე რას წოდნია. სახელმწიფოს დანიშნულება სწორედ ესაა, შექმნა საინვესტიციო გარემო და გააძლიეროს ნდობა ეკონომიკის სუბიექტებს შორის, დაეხმაროს და თავდებში დაუდგეს მას. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილი დაიკავა ლაშა თორდიამ. მან კიდევ ერთხელ სცადა, რომ პარლამენტის რაობა აეხსნა, მაგრამ ამჯერადაც ვერ დაგვაჭერა. პარლამენტი იმისთვის არსებობს, რომ ზოგადად პრობლემებთან დაკავშირებით ღიად ისაუბროს საზოგადოების ყველა წარმომადგენელთან ერთად. მესამე ადგილი. მესამე ადგილი წილად ხვდა გრიგოლ ვაშაძეს, რომელიც ჩემი აზრით რაოდენ სასაცილოდაც არ უნდა ჟღერდეს, მგონი ჰიბრიდულ სიმინძე საუბრობს. რამდენიმე სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი არის. ჩრდილო ატლანტიკური საბჭო ჩამოდის საქართველოში ამ წლის შემოდგომაზე ნოემბერში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. წევრი ქვეყნები თავის თვალებ დაენახავენ იმ რეფორმებს და იმ წარმატებებს, რაც საქართველოს აქვს. მეორე ადგილი. მეორე ადგილი მივაკუთვნე ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივან ზურაბ მელიქიშვილს, რომელმაც ქართველ გლეხებზე ასე კეთილად იხუბრა. ერთი ცხრივ ჩვენ წარუდგენთ იმ პროგრამებს, იმ გეგმებს, რომელიცაც ვახორციელებთ ამ ეტაპზე და ამავდროულად ვისმენთ მათგან რეკომენდაციებს, შენიშნებს თუნდაც ამ პრობლემებთან დაკავშირებით და რეკომენდაციებს ახალ პროგრამებთან დაკავშირებით და მნიშვნელოვანი არის ის, რომ სწორედ ეს არის ის გზა, რომელსაც მოაქვს შედეგი ქვეყნისთვის. პირველი ადგილი. პირველი ადგილი დაიკავეს ამერიკელმა კონგრესმენებმა. მაგათაც ახლა რა ქნან? ვერცეგენი იჭერენ მაესტროს და უყურებენ ცხოვრებას ქრონიკა კურიერის თვალით. კი, კი. კონგრესმენთა აზრით დახმარება მომულოთშიც უნდა გაგრძელდეს, რადგან ქვეყანაში გადარიცხული თანხა დემოკრატიული რეფორმების გატარებაზე სწორად და მიზანმიმართულად იხარჯება. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.